Strategia armașenebeli rusetan sahmile tu sa zgorze, șezgu dubis dați se basi, tos da ugonebli, mohtes druibit sa zgorze, ciak etwa rusetis mokalake, bistuisi, osim holot sami gamonaglisi, sakartulus mokalake, pskonde tupleba da brundne, sakartuloși, cunsetana memamule, stromlebicim, opebian rusetis federacie și conde samșobloși, șemosuli supleba da, humanitaruli mizne, bistuisi, os gada adgileba, șezgu dubeli ganec, hada, jurnalist eptan Gheorghe Vașațe. Ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო დღეების მანძილზე ათობით ათასი რუსეთის მოქალაქე ყოველდღიურად შემოდის საქართველოში და დგას უზარმაზარი რიგი ლარსის გამშვე პუნქტთან. შესაბამისად, სტრატეგია აღმაშენებლის მოთხოვნაა. დაუყოვნებლივ მოხდეს დროებით საზღვრის ჩაკეტვა რუსეთის მოქალაქეებისთვის. იყოს სამი გამონაკლისი მხოლოდ. საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ უფლება დაბრუნდნენ სამშობლოში, ჩვენს თანამემამულეებს, რომლებიც არიან ქართველები რუსეთის ფედერაციაში, ჰქონდეთ საქართველოში შემოსვლის უფლება და ჰუმანიტარული მიზნებისთვის თუ რამე განსაკუთრებული შემთხვევა იქნება. სხვა ვარიანტი და გამოსავალი ჩვენ არა გვაქვს, რომ თავიდან ავირიდოთ ის მოჭარბებული საფრთხე, რომელიც დღეს გვაქვს.